აზერბაიჯანის ხელისუფლება ტერაქტის აღკვეთის შესახებ ინფორმაციას ავრცელებს. ამის შესახებ BBC-ს რუსულენოვანი სამსახური უწყება. სამართალდამცველებმა რვაკაციანი ჯგუფი ჯერ კიდევ მარტის შუა რიცხვებში დააკავეს, მას შემდეგ რაც ბაქოს ერთ-ერთ სკოლაში სამალავი აღმოაჩინეს, რომელშიც ცეცხლსასროლი იარაღი და ასაფეთქებელი მოწყობილობები ინახებოდა. დაკავებულია ხუთი მამაკაცი და სამი ქალი, ერთ-ერთი მათგანი ჩეჩნეთის მცხოვრებია. აზერბაიჯანის ხელისუფლების ინფორმაციით დაკავებულები სკოლაში ან საბავშვო ბაღში ტერაქტის განხორციელებას გეგმავდნენ. მთავრობა აღნიშნავს, რომ 2004 წლის 1 სექტემბრის წინ ბესლანის სკოლაში იარაღი ანალოგიური გზით შეიტანეს. აზერბაიჯანის ეროვნული უსაფრთხოების სამინისტროს განცხადებით იარაღი კონტრაბანდული გზით საქართველოდან შეიტანეს. სამინისტროში ასევე აცხადებენ, რომ დაჯგუფების ხელმძღვანელი აგილ ნამაზოვი ჯერ კიდევ თავისუფალია.